ხანჯალი, ხვართქი, ხრიალი, ყელში, ხუთქების, ბორგალი. ქვა, ჭირნახული, პირიმზე, ბულბული, არა, ყორღანი. ქებწარვი ვარ ხარახუმებში ნაგდები, მე ვარ უტრისტეთის ძვლების და ამენჯების მტრევის თავდები. პირიდან ხმალი ამომდის, წინ ვერ მიდგება ვერავინ, შემსტერს მშობელი ვუტირე, ქვეყნის ტერს გამომწელავი. ომში წამოდი ვაჟკაცო, გალესვა მინდა ხმალისა, თუ გზად პროგრესი შემხდება, ან მე მოხდები ანისა. მტერს თვალში ისარს ჩავარჭობ, ხმლით შევახდები ფარზე და აკორდეონით დავახშობ, ვინც დამიდგება გზაზე და ხვივარ გინება ვიცი სართულად, არწის ნისკარტი მოტეხე, სამშობლო ერთვა ქართულად. მე მიყვარს ჩემი ტყე და ბუნება, კავკასიონში დაკარგულები, ჩემი ნეგნისგან ქალი შეიქმნა, ლავიწებისგან სალამურები. ირემს კურდღელი ვესროლე, სისხლმა იჩქეფა თრიალმა, თვითონ კურდღელი დავკარგე, გადაუხვეწრა ტიალმა. ჩემი სამშობლო დავკოცნე, მისი მთანი და გორანი, დედა სალწუწუს მევწავდი, სალც კი კორტნი და ყორანი. და ჯილაგი, ჩვენი მოჭრილი მარჯვენა, ჩვენი ჭიუხში ჩახედვა და იალაღზე გაჩენა.